აი მე კიდევ კარგი სარეცხი არ გავფინე. წვიმა დაიწყო. აი ხო, სარეცხი ცალკე დაგისვოლდებოდა. ქეთევან და ცალკე კიდე თამარი აკვირდებოდა რა ტყუილად ახარჯე სარეცხი ფხვნილიო. აი მე თამარი. სად არიან ამ წვიმაში ამდენ ხანსა? სად იქნებიან სასეირნოდ, ნახე სასეირნოდ როგორ ისე თქეში მოდის ქეთევან ისეთი კარგი რომ. მოიცადე აბა როგორ წვიმს შეხედე აბა ლაში. მოიცადე? აჰა. ვაიმე. რა? აი მე თამარი ლაშა. რა? აი მე მგონი თამარია ლაშა. მართლა? აი მე აი ნახე ხო არ მეშლება ხო თამარია. ვაიმე ქეთევან ისეთი სველია ვერ ვარჩე. ვაიმე აი მაგრამ რა არის იცი, აი ეტლი, თამარის ეტლის მოდელს გავს. თამრი. აი მე გეხვეწები ლაშიკო წადი რა ჩქარა მოიყვანე ჩემი და გეხვეწები დასრულდება და გაცილდება. გავარდი ვარ, ქეთევან, მიდი მე გავარდი. ბავშვს ვერ დავტოვებ მიდი. მივრდი ვარ, აჰა, მიდი ფაქტიურად. მიდი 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 და- დავიქეცი. ბახუხულა ბუხუხულა.